Ორი დღის მანძილზე მძვინვარებდა ძლიერი ქარი ყიბულის მუნიციპალიტეტში, რამაც მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა ქალაქის ინფრასტრუქტურას. Стихия мравал сартулиан корпусებს სახურავები გადახადა. Მოსახლეობა რთულ ვითარებაში აღმოჩნდა, ვინაიდან გაწვიმების შემთხვევაში მათთვის პრობლემა ორ მაგადი ჩენს თავს. გადახდილი სახურავის მასალები ქარმა რამდენიმე მეტრის მოშორებით გადაიტანა. ჩაიმსხვრა ფანჯრის მინები. Განსაკუთრებული პრობლემები შეექმნა ეგრეთ წოდებულ დაკეტილ ბინებს. Ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებმა ქარიშხლის შედეგები დაათვალიერეს და მოსახლეობა მათგან დახმარების პირობა მიიღო. Ამდილაზე 8 საათზე გამოვედით გარეთ და ყველა ვტიროდით, კაცი იყო თუ ქალი იყო, რომ ასეთი მდგომარეობა ერთი წლის დახურული გვაქეს სახლი. ახლა დახვდა ასეთი მდგომარეობა, რა დღეში უნდა ყოფილიყავით? საშინელ დღეში ვართ. იყო დღეს ჩამოსული ბატონი თამაზგუბლაშვილი, ბორია გაბრიაძე და ნახა მდგომარეობა რა დღეში ვიყავით. აქაც იქაც იყო 22 ნომერ ბინაში მისული იგიც და მითხრა, რომ სასრაფოდ დაწერეთ განცხადება და დაგეხმარებით ყველაფერნაირად. არის სტიქია, ან თქვენ რას უზამთ, ან ჩვენ რას უზამთ. ძალიან დიდი ქარი იყო და ქარიშხალივით ამოვარდებოდა ეს ასეულსა და გამოხატა ყველაფერი. მე ორი ბინას სახლიდია, სადაც გადახსიდია და ეგენს არ გადახადა. გეკედა ეგეთ იმას. რაცა გორობა, ფანჯი და რეწილი არის და სხვა არაფერი აღარ მის ესეთი სამცხედანი არაფერი არ შეფნია, ან ვინ არ დაშვებული ასეთი რაღაც. Стихиям ქალაქის ტერიტორიაზე რამდენიმე ხე ფესვებიანად მოკლი ჯარის გამოჩიდა საქალაქო გზები დროებით გადაიკეტა. თუმცა კომუნალური გაერთიანების სამსახურის ოპერატიული ჩარევის შედეგად მოძრაობა მალევე აღდგა. რო წმინდავდე იმას, ხოდე როდა უძახე კიდე რო თოთები გადააკავა, თორე თავზე დამეცემოდა. დამეცა სულ პატარები რაც იყო. ისე შემეშინდა არ ვიცი. ეს დილას მოხდა. ხო, ასე ერთი საათი იქნება რა. ძალიან ძლიერი ქარი იყო და პრობლემა შეექმნა ქუჩის განათებებსაც, რომელთა უმრავლესობაც ქალაქის პერიმეტრზე საგრძნობლად დაზიანდა. ქარიშხალმა ელექტროგადამცემი ხაზებიც ჩაწყვიტა მოხდა მოკლე ჩართვები და მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს დენის მიწოდება რამდენიმე საათით შეუწყდა. კომუნალური სამსახური მთელი დღის განმავლობაში მობილიზებულია და უმკლავდებით ამ სტიქიას. რამოდენიმე ხე ძირფესვიანად იქნა მოთხრილი, გადაკეტილია საავტომობილო გზები, შიდა საქალაქო გზები და მიმდინარეობს სამუშაოები ინტენსიურად, რომ გავხსნათ ეს გზები და შეფერხება არ იყოს მოქალაქეთა გადაადგილებაში. ქუჩის განათებები დაგვიზიანდა მთლიანად ქალაქის მთელ პერიმეტრზე და ხედავთ, რომ ამ წუთშიც აგერ მიმდინარეობს სამუშაოები, რომ აღვადგინოთ და დღის ბოლომდე სრულ წესრიგში მოვიყვანოთ ქალაქის ინფრასტრუქტურა. გარდა ქალაქისა, ქარიშხალმა ზიანი მიაყენა სოფლებს და კერძო სექტორსაც. მუნიციპალიტეტისათვის სტიქიით მიყენებული ზარალის დასათვლელად სპეციალური კომისია უკვე მუშაობს. სპეცჯგუფების მიერ შემთხვევის ადგილებზე ხდება ზარალის ოდენობის დადგენა. აღნიშნული მასალები კი შემდგომი რეაგირებისათვის ცენტრალურ ხელისუფლებას გადაეგზავნება. ყველა ვის დაზარალდა ამ სტიქიის შედეგად სახელმწიფო მხრიდან მიიღებს ყურადღებას. რა ჩვენ შეგვიძლია ადგილობრივ თვითმმართველობას, რა თქმა უნდა ჩვენიდანაც და სახელმწიფოდანაც. გააჩნია მასშტაბებს, ეხლა დავითვლით ჩვენ რა თანხებთან იქნება დაკავშირებული და მე ინფორმაციას გავავრცელებ, რომ მოსახლეობა, ვინც ამ სტიქიის გამო დაზარალდა, მოგმართოს და შეძლებს დაგავლოთ დახმარებას გაუწევთ უკანას. როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობა ირწმუნება, ქარიშხლის შედეგად შექმნილი პრობლემები მუნიციპალიტეტში მაქსიმალურად მოკლევადებში აღმოფრილი იქნება.